outsideri წველი. იოანე და ვერკა. Ცუდი გზოა, ყველა ბლათი თქვა, რაღაც არასასიამოვნო მომენტია მაინც რომ ის რომ შეიძლება გავარდე პროექტიდან და განუ გამოვიდიშო. Ანუ ერთი იმას ფიქრობ რა რატო არ დავიმესჯეს, მე ცუდად ვიცეკვე თუ კარგად ვიცეკვე. შემდეგ ტურში იცეკვებენ იო და ვერკა. იო. აა, ჩაო პერო. რუმბას ჩემი ყველაზე საყვარელი ცეკვა. მონდომებული ვარ და მინდა რომ კარგად გამომივიდეს და არ ზოგავ მართლა დროს და ენერგიას რომ ეს ყველაფერი ლამაზი იყოს რა. ანუ ჩემომიყვანდა ბლემი ხო? ძალიან ხო დაგვიმესჯეს. არ დაგვირეკოთ დაგვიმესჯეს ნომერზე 95 99 99. განსაკუთრებით მიმართავ ჩემს თავებს.